გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის მინისტრმა ხათუნა გოგალაძემ და დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარემ რატი ჯაფარიძემ ტირალას პარკში შვლების გაშვების ღონისძიებაში მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიება ბიომრავალფეროვნების პროექტის ფარგლებში მოეწყო და მისი მიზანია ცხოველთა დაცვისა და კონსერვაციის საკითხებში საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. გზაბნეული შვლები ბათუმის 6 მაისის პარკში აჭარის რეგიონის მოსახლეობამ სხვადასხვა დროს მიიყვანა. მათგან ყველაზე უფროსი 3 წლისაა, ხოლო უმცროსი 1 წლისა და 6 თვის პარკის თანამშრომელთა ზრუნვის შედეგად კი მათი ბუნებაში დაბრუნება შესაძლებელი გახდა. ტირალას ეროვნულ პარკში გამოშვით 4 შველი. საერთოდ ეს ტერიტორია წარმოადგენს შველებისათვის ბუნებრივ ჰაბიტატს, საცხოვრებელ გარემოს და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს დამატებული 4 შველი კიდევ უფრო მეტ ღირებულებას შეძენს ამ ტერიტორიას და გარკვეული სიამოვნების მიმნიჭებელი იქნება ბუნების მოყვარულთათვის, რომლებიც ხშირად სტუმრობენ ამ ეროვნულ პარკს. აჭარის მამთიან სოფლებში ხდებოდა ხოლმე ეს შველის გამორიყვა ან დედის მიერ მიტოვება ჩვილის და ბუნებრივია მოსახლეობა იჩენდა კეთილნებას მიემართათ იმ ორგანიზაციებისთვის, რომლებსაც შეეძლოთ დახმარება გაეწიათ, რეაბილიტაცია გაეწიათ ასეთი შვლებისთვის და აი ასე მოხდნენ ეს 4 ჩვენთან. ეს შვლები ჩვენთან მოხდა 2009 წლის, ორი იყო თითქმის ერთი თვის შვლები და ფაქტურად ხელით გამომზადეთ, ორი იყო სხვადასხვა დაზიანებებით, ჰქონდა ჭილობები. შესაბამისი კონტროლების შემდეგ გამოჯამთენდნენ და ახლა უბრუნდნენ ჩვენ ბუნებას.